დაიბედე მოგება კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. სალამი ყველას. მშვიდობის მოგესალმებით. როგორ ხარ ბაბი? გადასარევად. თავად როგორ ხარ? კარგად, კრისტალბეტის გათამაშება დაიბედე მოგება დასკვნითი მეხუთე ეპიზოდი ამ სერიის. დღეს ჩვენ ტრადიციულად ვათამაშებთ 5000 ლარს, 10,000 ლარს და იუჰუ! Land Rover Defender-ი. Defender! ჩემი ოცნების ავტომობილია სხვათა შორის. ფერიც მომეწონა, მე ზოგს არ მოეწონა. იცი რა არის, მე მგონი ხაკის. მე წავედი დავიწყე. ხაკი არ არის, ყავისფრია. ყავისფერ ტონებში. ყავისფერი, ყავა, კაპუჩინოს ფერი. არ არის მთლად კაპუჩინოს ფერი. შენ როგორც ვიტყვი ის ფერი იყოს. ტრიალებს დოლურა, სულ რამდენიმე წამში უნდა გამოვავლინოთ პირველი იღბლიანი ადამიანი, ვინც დაიბედებს მოგებას კრისტალბეტთან ერთად და მოიგებს თავის კუთვნილ 5000 ლარს. გათამაშება დაიბედე მოგებას დღეს ბოლო ეპიზოდი გვაქვს, მეხუთე გათამაშება, თუმცა თქვენ აუცილებლად გექნებათ შესაძლებლობა კრისტალბეტთან ერთად, რომ სხვა გათამაშებებში ჩაერთოთ და მოიგოთ უამრავი პრიზი, რადგანაც კრისტალბეტ ეს არის კომპანია, რომელიც არის ნომერ პირველი. წესები კი ასეთი არის ჩვენი გათამაშების, სპორტზე განთავსებული დეპოზიტი და 20 ლარიანი დეპოზიტი უდრის ერთ ბილეთს და ამიტომაც დაგროვდა ამდენი ბილეთი და დღეს ყველა მათგანს აქვთ შანსი. დოლურაში ვინც არის ყველას აქვს შანსი, მაგრამ ვინ იქნება ის სამი იღბლიანი ამას დიმას ოქროს ხელები. ეხლა დავაკვირდი რა თავი. ოქროს ხელები რა თავი მაქვს? ედი კამ მე მინდა რომ თან გაიხედო იქით მხარეს. ვაიმე დედა. გადი გია წადი. ჯაჯანიძე შღრიალებს კადრს მიღმა მეგობრებო. ამბობს ქარი. ნახოთ როგორი ფეხი აქვს ახლა ვის აი მე დავიღუპებით ბაბუ. რატო? პირიქით. პირიქით, სულ ჩქარ-ჩქარა გამოვავლენთ გამარჯვებულებს. 5 1 4 1 8 7 მოდი აქა. მოდი აქ. შემოდი. იმასაც უნდა პრიგები, პრიზების მოგება უნდა ვატყობ. ხო, არ დაუშვით ეხლა შემოვა მართლა. მოკლედ, ეხლავე დავრეკა, აი უკვე დავრეკეთ, ეხლა გვიპასუხებენ 5000-ს მოიგებენ და განვაგრძობთ. აბა ვნახოთ, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. დაჯღრუნ. ჯღრუნ, ჯღრუნ. ჯღრუნ, ჯღრუნ. ვუკავშირდებით პირველ იღბლიან ადამიანს, ძალიან გთხოვთ. ალო, ალო, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად. ჩვენც კარგად, მადლობა. გვიცანით? კი, ხმაზე გიცანით. ო, და მაშინ ვითხარი რა ქვიათ? ლევანი. ბატონო ლევან. ძალიან კარგი საღამოა თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ მოიგეთ 5000 ლარი. კრისტალბეთისგან გილოცავ. მადლობა, მადლობა განცხადე. აბა ჰე, ბატონო ლევან, ჯანმრთელობა პირველ რიგში და წარმატებებს გისურვებთ დროებით. მადლობა, გაი. კარგად. ლევანმა დაიბედა მოგება კრისტალბეტთან ერთად. ხმა შენ ისეთი დამახასიათებელი ფეხბურთი უყვარს ხალხს, ძმაო. რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. მე აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თუ თქვენ დღევანდელ გათამაშებაში არ გაგიმართლებთ, ფარხმალი არ უნდა დაყაროთ, გული არ უნდა დაიწყვიტოთ, იმიტომ რომ კრისტალბეტზე მიმდინარეობს აქცია ბონუს ერა, რომელშიც სიმბოლოების შეგროვებით შეგიძლიათ მოიგოთ ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი. ამიტომაც შეაგროვეთ სიმბოლოები და გახდით იღბლიანი ადამიანი. დოლურა ტრიალებს და მეორე გამარჯვებული უნდა გამოვავლინოთ, რომელიც კრისტალბეთისგან დღეს მიიღებს საჩუქრად 10,000 ლარს. ვნახოთ, ვინ იქნება ის იღბლიანი ადამიანი. არა, თავი მაგრამ მომწონს რა, იქ რო უყურებ. ეფექტურად ბზიალებს. მე მგონი დოლურა მაღლა გაჩერდა ცოტა. არა, შენ აა შენ აი ეგერ არის რა. შენ როგორც დოლურის ქვეყანა ხალხი მასშტაბაში ყველაფერი იცი კარგად. ნუ დაახლოებით. იმიტომ რომ ძალიან ხასიათიანია ეს, ეგრე არ გეგონოს ეს დოლურა, შენ უბრალოდ ტრიალებს არამე. თავისი მარჯვენათი ვიღებ. აუცილებლად გისმენთ, გიყურებთ, გაკვირდებით. ნი. აჰა. და ის იღბლიანიც აქ არის. ეხლა ის წავიდა. ყოფილიყო, ბარემ, კარგად აიღო პირველმა. ხო გითხარი მე შენ ფეხი კარგი აქვს თქო. 5 9 9 3 4 3. დიახ. ხომ? ხო? კი ბატონო. ხო ბატონო. ბაბი მასწავლებელო, გულის გამხარებელო. იცი ეგ სიმღერა? კი, ბაბიზე. როგორ არის მერე ტექსტი? მერე აღარ ვიცი. მე ვიცი ისა. რომელი? კი არა, ბებო. კარგად გცოდნია. ფისუნი აკატა, მაგიდაზე ახტა, გადმოვაგდო ვაზა, ბებო გააბრაზა. ყოჩო. ძლიერი ყოფილხარ. აი იყო ბავშვობა. გაწევდე, გასწევდე. ბატონო. საღამო მშვიდობის მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? თავად როგორ გიკითხოთ? მადლობა. მიხვდით ვინა ვართ თუ ვერა? თუ გაგეცნოთ. არა, ვერა. დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირგიტაძე კრისტალბეტის გათამაშება დაიბედე მოგება დღეს არის დასკვნითი მეხუთე ეპიზოდი. და თქვენ გაგიმართლოთ თქვენი ნომერი და დავრეკეთ თქვენთან, თქვენ რა ქვიათ, თქვენ რა ქვიათ, თქვენ რა ქვიათ? გიორგი, გიორგი. გიორგი, სადა ხარ? თბილისში ხარ, სხვა ქალაქში ხარ? თბილისში ვარ, თბილისში. ძალიან კარგი. მოკლედ, ძალიან დიდი სიამოვნებით გვინდა გამცნოთ, რომ თქვენ მოიგეთ 10,000 ლარი კრისტალბეტისგან. გილოცავ. დაგიწკაპუნდება და წადი იგულავე. ახ, ახ, მაგარია, მაგარია. აბა რა, გილოცავ, გილოცავ, ძმაო, აბა ბედნიერად ჯანმრთელად და კარგად იყავი. აბა ჰე. უღრმესი მადლობა, კარგად. მადლობა. ისე რა, ჯაჯოსული ჯერ ტრიალებს და იმიტომ შველის, კი ბატონო. ლევანი და გიორგი გავახარეთ, მოკლედ 5000 ლარი წაიღო ლევანმა, 10,000 კიდევ გიორგიმ. ახლა დასკვნითი ეტაპიც დადგა, ტრიალებს ზდოლურა და უნდა გამოვავლინოთ ის სუპერ იღბლიანი ადამიანი, რომელიც დღევანდელი გათამაშების სუპერ პრიზის მფლობელი გახდება. ეს არის აი ეს არაჩვეულებრივი ავტომობილი Land Rover Defender-ი, სულ ახალთახალი, ძალიან ლამაზი, ძალიან მაგარი ავტომობილი. მე აქვე გეტყვით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თუ დღევანდელ გათამაშებაში თქვენ არ გაგიმართლებთ, არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ შანსი, რომ მოიგოთ ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი, რადგანაც კრისტალბეტზე მიმდინარეობს აქცია ბონუს ერა, რომელშიც სიმბოლოების შეგროვებით შეგიძლიათ რომ გახდეთ გამარჯვებული. ვაკვირდებით დიმას. აბა, მიდი. ისევ მარჯვენა ხელი. აქედან უკვე. ჩადი. არ გადმოვარდე, არ გადმოვარდე, არ გადამოვარდე. არ გადამოვარდე. აჰა. აბა. წავიდა არევა. აჰა. აჰა. მოიყვანე. წავიდა, წავიდა, წავიდა. რა ავტომობილი უნდა გადავცეთ? წავიდა, წავიდა, წავიდა. აბა. 5 9 8 3 0 8. აბა. და დადგა, და დავწყვეტი მომენტი. ჩვენთან მოდის დომენტი, ეხლა დომენტი რო იყოს. მართლა. მიდი აბა. ვაიმე. აიღოს რა, გინდა ვინც გინდა იყოს კაცო. აი. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. როგორ ბრძანდებით? როგორ ბრძანდებით პატივსაცემლო? თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად. მადლობა. მოკლედ, ჩვენ ეხლა რო ბევრი დრო რო არ დაგაკარგინოთ, გეტყვით რომ დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე გესაუბრებით კრისტალბეტის გათამაშება დაიბედე მოგება. თქვენ რა ქვიათ? გიორგი. გიორგი? სად იმყოფებით ბატონო გიორგი? ქუთაისში. ქუთაისში. ქუთაისი ქალაქია. სიყვარულის სითბოს და ჩახოტების. მოკლედ, გილოსავ კი არა რა კაცო. ვისთან ერთად ხართ, სახლში ხართ, სტუმრად ხართ, ოჯახის წევრები არიან, არ არიან? მეგობრები. მეგობრებთან ერთად. მოიკითხეთ თქვენი მეგობრები და იცით რა უნდა უთხრათ თქვენ მეგობრებს? მაგარი ამბავი გვაქვს. სუფრაზე ხო არა ხართ? არა, არა, ახლა მივდივართ. მოგიწევს. კარგი მიზეზი გემატებათ, სუფრაზე ეხლა მივდივართ. მოგიწევთ მეთქი, ყველა ვარიანტში მოგიწევდათ, როც სახლში რო იყოთ, ტახტზე წამოწოლილი, მაინც მოგიწევდათ, იმიტომ რომ ბატონო გიორგი, თქვენ მოიგეთ Land Rover Defender-ი! გილოცავთ! Land Rover Defender! გილოცავთ! მადლობა, დიდი მადლობა. გილოცავთ! გილოცავთ! დიდი მადლობა. აი, ნუ ნერვიულობ, თავს მოუფრთხილდი გიორგი. რა ავტომობილია, რა ავტომობილი რო იცოდე. ბატონო გიორგი, თქვენ დღეს იქნებით თამადა. თამადა, ვასიბოს რა? თამადა უნდა იყოს. წავედით, აბა გილოცავთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. მეგობრებს მოკითხვა, ოჯახის წევრებს მოკითხვა. ქუთაისს მოკითხვა, კარგად იყავით. მადლობა. გაიხარეთ. ესეც ასე, ჩვენ ასე გრანდიოზულად დავასრულებთ. დროებით დაგემშვიდობებით, ახალ ამბებს გაიგებთ, რა თქმა უნდა, იქითა კვირიდან კარგად ბრძანდებოდეთ. დაიბედეთ მოგება კრისტალბედთან ერთად. გემშვიდობებით. დაიბედე მოგება კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.